საქართველოში ყოველთვიურად HIV ინფექციის ახალი შემთხვევები ფიქსირდება. დაავადების გამოვლენის 13 ახალი ფაქტი ბოლო ორ კვირაში. ექიმები მოსახლეობას იმუნოლოგიის ცენტრში ვირუსზე შემოწმებას ურჩევენ. შიდსის დიაგნოსტიკაც და მკურნალობაც უფასოა. შიდსი სისხლის იმუნოდეფიციტური ვირუსია, რომელიც ძირითადად ინტრავენური და სქესობრივი გზით გადადის. მსოფლიოში შიდსით 25 მილიონი ადამიანია გარდაცვლილი, 60 მილიონი კი ინფიცირებული. ამ ქალბატონის რძალი რამდენიმე თვის წინ შიდსით გარდაიცვალა. დაავადებულია მისი შვილიშვილიც. ბაკი ექვემდებარება იმას, მკურნალობას. ასე ამბობენ და რა, თუ კი წამალს არ ჩოუგდებდა, ყოველთვის მისცემ წამალს, ექვემდებარება მკურნალობას, ბავშვი გამოვიდეს. საქართველოში ყოველთვიურად HIV ინფექციის ახალი შემთხვევები ფიქსირდება. იმუნოლოგიის ცენტრში საქართველოს მეზობელ ქვეყნებში შიდსით დაავადებულთა რიცხვის კატასტროფულ ზრდაზე საუბრობენ და მოსახლეობას რისკ ფაქტორებისგან თავდაცვისა და სიფრთხილისკენ მოუწოდებენ. ივლისში შიდსის 38 ახალი შემთხვევა აღინიშნა. აგვისტოს პირველ ნახევარში კი უკვე 13 შემთხვევაა დადასტურებული. სოფლიოში არის და სხვადასხვა ქვეყნებში, იგივე ჩვენს მეზობელ ქვეყნებში არის უკვე ფართომასშტაბიანი ეპიდემია, სადაც დაახლოებით დღეში არის აი ამ რაოდენობაზე საუბარი. ჩვენ მეზობელ ქვეყნებში თუნდაც აი საერთოდ იგივე რუსეთში, უკრაინაში, ბალტიისპირეთის ქვეყნებში არის საკმაოდ დაძაბული. იმუნოლოგიის ცენტრის ექიმის განმარტებით, წელს შიდსით სქესობრივი კონტაქტით გავრცელების ყველაზე მეტი შემთხვევა დაფიქსირდა. სილამაზის სალონებში ჩატარებული მანიპულაციების შედეგად შიდსით დაავადების ფაქტი არ გამოვლენილა, თუმცა იარაღის არასათანადო სტერილიზაცია დეზინფექციის შემთხვევაში დაავადების რისკი მაღალია. ერთ-ერთ სილამაზის სალონში არც კი იციან იარაღის სტერილიზაციის შემდეგ რა ხსნარით ატარებენ დეზინფექციას. დეზინფექციას არ უკეთებს სტერილიზატორთან ერთად. კი, როგორ არის? სპეციალური ხსნარია, რომელიც ინსტრუმენტებს ისე მაშინდებს. და ის ხსნარი შიდსის ვირუსს კლავს? მე მგონი კლავს. რა ხსნარია? ესა ქლორისნაირის ხსნარია. 2012 წელს შიდსის გავრცელების სტატისტიკური მონაცემები კი ასეთია. სულ 315 შემთხვევა, აქედან 137 ნარკოტიკების მომხმარებელია. ჰეტეროსექსუალური გზით 143 ადამიანი დაავადდა, ჰომოსექსუალური გზით 24. გარდაცვლილია 63 პაციენტი.